ერთი მახსოვს რომ გამოგვაცხები სახელ და გვარი და ქუსლიო გაცხდა. იმის მე და მახსოვს რომ საავტოფოში გავახილე თვალები და ვინახე დედაჩემი და ჩვენი ექიმი გიორგი და ორი კითხვა დავსი. მე გავარდი თუ არა და ას როგორ მოხდი? ეს გადმოვარდა კიდევ. ანუ რა შემოტრიალდი უკვე უყურებ მუსიკას და აბსოლუტურად წაშლილ სახეთს ვიყურებს. ძლივს მოვიდა და აი მივხვდი რომ ძალიან ცუდად იყო საქმე და მე თვაში აგვერია. ნა აი სასწავლები მოხდა აი. აქ რასაც ვაკეთებ. ოღონდ მახსოვს. არ მახსოვს ამ ცდარეო ერთი 10 წამით მუსიკას. დედა რა უბედურება მჭირდა. რაცები მწერენ რომ აი როგორ კარი რეზიკოს ხელი და რაღაცა მართლა აი ხელი არ მიხლიათ ეს დამბროლდა მეუც რევოლუცია და თან რეზიკო აღარ ახერხებს ცეკვას ჩვენი ქორეოგრაფი საშა დათანხმდა და ამ ტურში საშასთან ერთად ვიცეკვა ამიტომ დიდი მადლობა საშას რომ ეს არ დამტოვა მარტო და სოლო არ მოვიწია რომ მეცეკვა აი ვერ დავიჭიტებ და ვერ უყურებ სანოგოს ხოსთან ოცებს. ამ მომენტში ახლა მიდან გადავიდე. იარა ძა. ეხლა ყველაზე მეტად მე და რეზკოს კიდევ თქვენი დახმარება. დაგვიმეშეთ მე და მარიამ 95. ესე რომ არ გავაკეთე და მე ისევე ვიყო შოუში და მე ისევე ვიცეკო მარიამ სანოგოსთან ერთად. Как получается? Классно у неё всё получается. Это самая лучшая партнёрша.